როგორია ორი დედის შეხვედრა? მე რაღაც კავკასიური წრე, კავკასიური წრე. სხვათა შორის, როცა წავიდა ბათუმში ნინი და შეხვდა, აი რაღაც ევფორია კი მქონდა თამუნა. აი ამათ შეხვედრის. ძალიან გამიხარდა, რომ შეხვდნენ კარგად, მაგრამ პირველი რა გითხარით დედი? მეთქი აი იმ წუთას როგორც კი ამათი შეხვედრა და ჩახუტება მოხდა, ნინი შევიდა საპირფარეშოში და მირეკავს იმ წუთას მე. დე, იცი ჩამეხუტა. და მაკოცა და აი რაღაცნაირად ვარ, დე ვერ ხვდები ვერაფერს დანგავ. მეთქი დამშვიდდი, დაწყნარდი. რა თქმა უნდა ასეთ შვილს ჩაგეხუტებოდა. პირველი სიტყვები ეგ იყო. რა თქმა უნდა არ შეიძლებოდა დედა სხვანაირად რომ შენ არ ჩაგხუტებოდა, ეხლა რო დაგინახა ასეთი შვილი, გამორიცხული იყო. თქვენ რა იგრძენით მაგ დროს? და რაღაც მაგ გულზე მაინც გამკრა. ხო. გამკრა, არ შეიძლება რო არ გაკრას და საღამოს რო ვისაუბრეთ და რაღაცები რო უთხარი, ერთი მომენტი მომეჩვენა, რომ რაღაცა ნინიმ ისე არ მითხრა. რაღაცა თითქოს უხეშად და მეც ვგრძნობდი მისგან. აი რაღაცნაირად ვგრძნობდი, რომ აი კიდე მომიყევი. გიხოს რამდენჯერ მომაყველა შენ. რომ ჩამოვიდა და კიდევ ვთხოვე რაღაცა შეკითხვები და ეს იმდენად იყო ამ ყველაფრით დატვირთული, აღარ უნდოდა. საერთოდ ხასიათი აქვს. არ უყვარს ცხელ გულზე რაღაცეებზე საუბარი.